თოვლის ტესტი, იმიტომ რომ მოთოვა ძალიან მაგარი ამინდია და ამ ვიდეოს გადაღება მინდოდა სულ და ამ ვიდეოში შევაჯიბრებთ ერთმანეთს BMW X-Drive-ს, Audi Quattro სისტემას და Subaru-ს 4-ი. ამ ვიდეოს გადაღება დიდი ხანია მინდოდა, იმიტომ რომ თოვს ველოდებოდით, პირველად რომ მოთოვა სამწუხაროდ მანქანები ვერ შევკრება, ეხლა რომ მოთოვა მანქანები შევკრება, მაგრამ აქ ჩვეულებრივი Audi A4-ის ნაცვლად უნდა ყოფილიყო S4, მაგრამ მის მოძრაობა ერთი კვირით ადრე გადაღებამდე მოსგანა. ამიტომ ჩვეულებრივი Audi წამოვიყვანეთ. ბევრი ეს ხაზის Audi-თ არ ვართ განებივრებული ქვეყანაში. მოკლედ ამ ვიდეოში შევადარებ BMW X-Drive-ს, Audi-s Quattro სისტემას და Subaru-s all-wheel drive-ს. ჩვენ ყავს 435, რომელიც არის stage-ზე და აქვს 350 ცხენის ძალა. ჩვეულებრივი მინდა და 435 ყოფილიყო, მაგრამ სამწუხაროდ ვისთანაც მოვიკითხე, ყველას stage-ზე იყო, ამიტომ დავტოვეთ stage-ზე. ყავს ჩვეულებრივი A4, შეკლასი, რომელსაც აქვს შეკლას ენერგეტიკა და ეს რაღაცა ქარიზმა და საერთოდ არ სჭირდება ბევრი ცხენი. ასევე ყავს ესე უნდა გამომეცხადებინა, მოიცა? 1121 წელს მისი სული სამუდამოდ გაიჭედა დიდგორის ველზე. ახლა ის ნისლიან ამინჩი აჩრდილის სახით ევლინება ხოლმე ადამიანებს. ეს არის ვანო მძელურის Subaru Impreza STI Special C. Spec C ყოფილა, ამასაც გამიმახვილეს ყურადღება. ხოლო რას ნიშნავს ეს Spec C? ამას ვანოსთან ერთად გამიხილავ და თვითონ გეტყვი ზუსტად. გითხარი ხა ვანო, რითი არის განსაკუთრებული ეს მანქანა ჩვეულებრივ Impreza-სთან შედარებით, გარდა იმისა, რომ აქამდე ვიცოდით, რომ STI იყო. აი Spec C რა არის? Spec competition რა. შეჯიბრებებისთვის აქცენტი აქვს გაკეთებული, შედარებით უფრო მსუბუქი ვერსია არის. მაგალითად, ტურბინაც განსხვავებული აქვს, ამას პაჩებნიკიანი ტურბინა უყენია, რომ დაბლებიდან უფრო კარგად წავიდეს ფულზე ტურბინა. კიდე ხიდი უყენია LST, ჩვეულებრივს უყენია ტორს და ეს უფრო შედარებით სპორტული ვერსია ითვლება. კიდე 30 კილოთი უფრო მსუბუქი არის. შუშები აქვს კიდე თხელი რომ ეს გაეკეთებინათ. ხმის იზოლაცია აქვს კიდე, რა ქვია, ამოცლილი რომ უფრო მსუბუქი იყოს. Special ვერსია ესე ვთქვათ რა, უფრო სპორტისთვის ხო. და ესეთ რაღაცაა. კი. აჰა, გასაგებია. კარგი და ამ მანქანით სად გამოდიხარ ხოლმე რა შეჯიბრებებზე? ამ მანქანით არსად არ გამოვდიო, ეხლა daily drive-ად მყავს, მაგრამ წყვილთარბოლებზე გამოვედი რამდენჯერმე. სხვადასხვა კარგადია რა. იმასთან ხო, მიუხედავად რომ აბსოლუტურად სტოკი არის. სტოკს რამდენი ცხენია? 308. 308 კარგი არის ამ მანქანის. კილო რამდენია? ბევრია, ბევრი ცხენი არის. მე მგონია წონასთან შედარებით, წონა რამდენია? 1430 რაღაც ეგრე არის ხო. რეალურად მსუბუქი street legal ავტომობილი ქალაქში სასიარულო 1400 კილოგრამზე, რა ვიცი, ძალიან მაგარია. მინდა ვიყიდოთ დათო. 5-ში მოვეცი. ქალაქში მაინდა-მაინც კომფორტული არ არის რა. ანუ ხისტია, ამორტიზატორები ის, ანუ ზოგადად, რა ქვია, სხვა მანქანებთან შედარებით, დავუშვათ ამასთან შევადაროთ, ისეთი კომფორტი არ აქვს. სამაგერ თოვში ხო კარგად ცრიალებ? შვენივრად ცრიალებ თოვში. ერთი საინტერესო სისტემა აქვს, ეგ არის DCCD, ანუ Subaru-ებს ბევრს უყენია და ეს არის ძალის გადანაწილება შეგიძლია წინა და უკანა საბურავებს შორის. ანუ შეგიძლია პროცენტულად უფრო უკან გაუშვა ძალა. ელექტრულად მართო ძალის გადანაწილება? კი, კიდე აქვს ავტომატური სისტემა, რომელიც თვითონ არეგულირებს ამას. და შეგიძლია მაგალითად rear priority აქვს, ანუ უპირატესობას უკანა მხარეს ანიჭებს, შეგიძლია შუაში დააყენო, შეგიძლია წინ გადაწიო. თოვლში განსაკუთრებით და ესეთ სხვადასხვა ადგილებში შეგიძლია შენთვის სასურველი ესეთი რეჟიმი შეურჩიო. ბოლომდე როცა მიწევ წინ, ანუ lock-ზე დგება და ეგ არის 50-50. მერე უკვე უკან გადაწევ ნელ-ნელა სკროლით და გადადის უკვე უკან ძალა 75%-ით. ძალიან მაგარია. ეხლა შეყლას ქარიზმატულ Audi-ზე გადავიდეთ. ეს არის ის ხო იყო Spec C, ანუ რაღაც კონკრეტული competition, ეს არის Spec C, ანუ Spec შეყლა. შენ ქარიზმატულ ავტომობილს გითხარი, რამდენი, ქარიზმატულ ავტომობილს რამდენი ცხენი აქვს? თავისი უნდა ეწეროს წიგნში, იქნება 200-ის ფარგლებში, პლუს მინუს. 200. საერთოდ თქვა, საშუალოდ 200 ცხენი. წონა დაახლოებით? არ ვიცით. გააჩნია რამდენი გვაქვს ნაჭამი. მაგრამ ძალიან ბევრი რაღაც ალაგია ხოლმე ყოველწინ. საოჯახო ავტომობილი არის ყოველდღე სამსახურში იმოძრავე. თბილისში მოთოვა, თბილისის გარშემო მოთოვა, ნებისმიერ ადგილას მიდიე. დაადი ზევიდან თხილამური სნოუბორდი, წადი გუდაურში ისრიალე, ჩამოდი სვანეთ, ნებისმიერ. კაი, მაგას ახლა გავტესტავთ ჩვენ ამ ჩელენჯების მერე გავარკვევთ რეალურად BMW-ის სისტემა ჯობია Audi-s თუ Subaru-s თოლში. მაგას გავარკვევთ. როგორც ორი BMW-ის მფლობელი ძალიან მიყვარს BMW ზოგადად და მინდა რომ X-Drive-ის ისეთივე კარგი იყოს როგორც უკანა წამყვანი არის BMW-ს. ხო, მაგრამ არ არის. ამ შემთხვევაში ნუ Audi ჯობია, ყოველ შემთხვევაში მე ესე ვიცი. ალბათ Subaru-საც ვაჯობებთ, იმიტომ რომ ნუ სად ევროპული ტექნოლოგია და სად ეხლა ნუ თან სად ვანოროზის საჭესთან და სად შენ? ხო, ეგ უნდა გეთქვა ჩემი აზრით პირველად. მიუხედავად იმისა, რომ არც RS-ი არ არის, არც S-ი არ არის და უბრალოდ არის. მაგრამ სამაგერს გვიყენია
ეს ის აბლიცოვკა ეგრეთ წოდებული ცხაურა, რაც შესაბამისად ეგ ჩემი ანუ მაგით უნდა დაგეწყო, ანუ აბლიცოვკით გადის ეს მანქანა აქ. ხო და რაც თავარი არის არ გვასპონსორებს არავინ და ჩვენი ანასი უბრალოდ მერაშუაში ვარ ამ შემთხვევაში. მაგრამ ბორჯომი გაგვისწორდება და ახალი ენერგეტიკული რო. მე ვმუშაობ ქარუში და თქვენ ავტომობილს რამე თუ დაჭირდა, გიორგი შეყლაშვილი გამოიძახეთ ავტოასისტენტი, თქვენს ავტომობილს წავიყვან, აქ არ ამოვიყვან, სადაც საჭირო. რა მოდელებზე ვმუშაობ, ეგეც უთხრა რა მანქანებზე? ნებისმიერი. ყველა გაქარჩეული ქალში პლატფორმაზე ყველას რო ვერ ირჩევ. კი, მე ვუთხარი რომ უნივერსალური. ნიკას უთხრა. უცნობ იმას? გამაცანი მე რამეთ. ვაფშე მაგან რო დაიწყო YouTube-ი, ჩემი კამერით დაიწყო. მაგას ყველგან ვიტყვი საერთოდ. აყენია ავტომობილზე Bridgestone-ის ბლიზაკები და ამისი იმედი მაქვს რა. კი 4 წლის წინ გავუვიდა ვადა, მაგრამ ნუ მაინც ორიგინალი Bridgestone ბლიზაკები. ჩინურ საუბრობს მე ვერ ვენდობი რა გავაკეთე. BMW-ზე მე ვისაუბრებ. რაც შეეხება ამ BMW-ს არის 435, როგორც გითხარი. არის 2015 წლიანი, stage-ზე არის და აქვს დაახლოებით 359 წელს ზუსტად მე პატრონე მარიცის, იმიტომ რომ ნუ არ გაუზომია და ესეც არის წამოვიყვანეთ რა თქმა უნდა ზამთრისებუროებზე და არის X-Drive და ვნახოთ ამის X-Drive სისტემა როგორ იმუშავებს და საბოლოოდ გავარკვევთ რა მანქანა უნდა ვიყიდოთ ბეთანიაში და სხვა რიჭამიაში სასრიალოდ შემდეგი ზამთრისთვის. Subaru, Audi თუ BMW. მაგრამ 36 იყიდეთ ხალხო უკანა წავყვანი, ჩააცვით, კაი, ვადაგასული ზამთრის საბურავები და ისრიალებთ მაგრა რა დავინჯერეთ. კაი, მანამდე სანამ ტესტებზე ვიტყვით, მინდა გითხრათ, რომ გარდა ქაროსე, ჩემი არხის პარტნიორი არის Connect-ი, რომელსაც 140 სადგურზე მეტი აქვს და უკვე თვითმომსახურების სადგურიც დაამატეს. აღმაშენებლის ხეივანზე შეგიძლიათ მიხვიდეთ და ბევრად დაბალ ფასში ჩაასხათ თქვენთვე საწოვი და ასე უნდა შეგახსენოთ, რომ გამოიწეროთ აუცილებლად Connect-ის არხი სადაც გვაქვს ძალიან საინტერესო პოდკასტები ავტომობილებზე და ძალიან საინტერესო სტუმრები გვყავს. ვანოც იქნება ერთი სტუმარი რომ იცოდეთ და მოყვება იმ მანქანაზე რითიც დადის იქ იმას ნამდვილ მანქანაზე 36-ზე მოყვება. ესეთი ჩელენჯები შევადგენ. ცოტა სხვანაირი წარმომედგინა თავიდან ეს ჩელენჯები, სხვა რაღაცების გაკეთება მინდოდა, მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ქვეყანაში არ გვაქვს ისეთი ადგილები, მრავალფეროვანი და ეს გაშლილი მოედანი სადაც დათოვლილი იქნებოდა ახლო-ახლო თბილისთან. გადავაკეთეთ ცოტა რაღაცები და გადავწყვეტეთ რომ ასეთი რაღაცა გავაკეთოთ. ერთი ტესტი იქნება აღმართზე, კონკრეტული მონაკვეთი ავიღეთ, აჩქარება, სადაც უნდა გაიაროს სათითაოდ ყველა მანქანა, დავინიშნოთ დროს და რომელი უფრო ჩქარა გაივლის. მეორე ტესტი არის ტორმუზის ტესტი, რომელს უფრო კარგი ტორმუზები ექნება და კარგად გაჩერდება თოვლში და მესამე არის მოსახობების გავლა, რომელი უფრო კარგად და ლამაზად და დრიფტით გაივლის. ეს უკვე თავიდან ბოლომდე სუბიექტური იქნება. ჟიური ვიქნებით, მე ვიქნები მთავარი ჟიური, რა თქმა უნდა, რომელიც შევაფასებთ, რომ მანქანა უფრო ლამაზად გაიარა. აი, მაგაში მგონია რომ უფრო BMW აჯობებს რა. დრიფტი მაინც BMW-ია რა. აი, ვიდზეც აი ეს LED ფარები რო შემოდის უფრო ლამაზი არის რაღაც. ანთო, აი, გაიღვიძა დრიფტი მხსენ და გაიღვიძა, всё. კაი, წავედით, ხა დავიწყოთ. ვანო მზადყარ? 1 2 3 1 2 3 თუ რაღაც ვიცოდეთ რომ ეს მანქანა იყიდება $5000 ანას გამომწერებისთვის 5 და 5-ში 1 2 3 მარტო და გავჩერდი ხო ვიძა ბიჭო 5 და 5 კი 5 და 7 ანას გამომწერებისთვის იყავი, დავინიშნო. Subaru X-ს ჩაერთო ჩვენს ჩელენჯში. ნუ აი ოდნავ აქეთ მოვიდა. კაი, ეხა მოდი ვთქვათ, რომ იმპრეზამ ძალიან აჯობა. შეყლა იძახის, რომ გინდა თუ არა არ მოდიოდა 40-ით. თავს რო უყრეს. აი,
აჰა, რა გინდათ? აჰა. მაინც ვაგიგო, ეს არის აქ და თქვენი ნაკვალები არის აი აქ. ეხლა ნახოთ BMW. კაი, ნუ აი აქ იყო Audi-ს და X-ს ესენი და მოკლედ ნუ ტორმოზის ტესტში წავაგე. რა ვქნათ? ძიმე ხარ. გეი არა ცოცხალი ხარ? შეყავ ჩვეულებრივად ლამის გადამიარა, გამიტანა ეგრე. ხრამში გადავაგდე პირდაპირ. აი ესე შედი გამოდი, ლელუნა შეხვალა. უეჭვე. ის თამაში რო არის ემონგაციოს რა. ხო, ეგ არის. სტოვებ შეხლა. რატო? ეხა მე ხა უკან ვედი? აი ეგ მაინტერესა, აი ხარი მეგონა ძალიან შეფე რა. აი ხა. ერთი ხوار დავოდგა და არა. Audi quattro მაგარი არის. ჯერ არ დაგვიწყია და უკვე მორჩა. ეს რისთვის გაქვს? მანქანა რო ამოათრია ხოლმე? ყავს დაბმულისა. თავის მოკლას რო დააპირებს, რო ვერ მოკვდეს. რა მაგარი თოკია? მაგარი. დაზი ვიეთ. ვიდეო? შე, მოიცა ბიჭო რა მე. დავაი შეყა, მიდი მე მჯერა შენი, მიდი შეყა, მიდი. ვა, გამოდი, საგონ. აუ, პროფესიონალი, ნახე ხელებს როგორ შვება, ესე უნდა ქნა. გადაჭიქი ბიჭო. აუ, აი, ეს მაგარი ხუჭავეს ხო. დავაი, ეგ არის. აუ, მაგარი ხარ, ნახე რა ყოლას. დრიფტი ჩერმოიგა ხო. სამივე მანქანას გავტესტეთ, ნახეთ რომ ტორმოზის ტესტში მოიგო Subaru, სიჩქარეში რაღაცნაირად მოახერხა და რანაირად მოიგო Audi არ ვიცი, ხოლო დრიფტის ტესტში ცალსახად BMW მოიგო. დრიფტი BMW-სია რა. ანუ დრიფტი შეიქმნა BMW-ს. ნახე მაინც დრიფტი BMW რო გავაყრავ. რა ვქნათ ხა ხოლომაზე იყო. დათო, აი აღიარ. არ გვაინტერესებს დათოს პასუხი კი. კარგით, მადლობა რომ გვიყურეთ, გამოიწერთ ჩემი არხი აუცილებლად დააჭერეთ subscribe გლოქს არის გამოწერეთ, დამიწერეთ რამე დებილობა კომენტარები. Subaru უფრო მაგარია რა, Audi ჯობია და Audi მაგარი უნდა მოგეყვანათ, ეს ლაინი მაინც უნდა იყოს მინიმუმ ეს ჩვეულებრივი რა არის. ეგეთი დებილობა რაღაცები დაგვიწერეთ და შევხვდებით ჩემს ვიდეოში.